გამარჯობა, მე გიორგი ლიპაჩვილი ვარ, მოსწავლებელი და დღეს ჩვენ ჩავწერთ ახალ ვიდეო გაკვეთილს. ამისთვის დაგვჭირდება სხვადასხვა ნივთები, მასალები და დავიწყოთ ნელ-ნელა მომარაგება. და რასთავარი გავაკეთებთ ნაცვის ხის, როგორც აქ ჩემთან ხედავთ მაგიდაზე, მაგრამ ეს ნიმუშია თქვენ შეგიძლიათ ცოტა სხვანაირი გააკეთოთ. მთავარია, რომ სამგანზომილებიანი ნაცვის ხი უნდა გავაკეთოთ, ფეხზე რომ დადგეს და ყველა მხრიდან შევალოთ თვალი. ხო? ფეხზე მდგომ ფერი თქვენ თვითონ შეგიძლიათ არჩიოთ. მოკლედ მიხვდით, რომ დაგვჭირდება ქაღალდი, ქაღალდთან ერთად დაგვჭირდება მაკრატელი, თოვლისფერი მაკრატელი, ან შეიძლება ფერის მაკრატელიც გაქვთ, ქაღალდის წებო და მე მარკერს გამოვიყენებ, რომ კარგად გამოჩნდეს, რომ გაჩვენებთ მონახას. და თქვენ ფანქრებით შეგიძლიათ გააკეთოთ, ან პასტელებით, აღებავებით, რაც გაქვთ. ხო, ხო, კარგად ხართ ისე. მართლა ძალიან კარგია, ბარა, კარგად უნდა იყოს. მოკლედ ცოტა ხანს გვერდზე გადავდოთ, ცოტა ხნით დავივიწყოთ ჩვენი ეს ნაძვის ხე, აი აქ ვიდავდეთ, არ გამოჩნდება. ხელები კარგად დავიკაპიცოთ, კარგად ხელები გავახუროთ. შეიძლება სახში თბილა, მაგრამ ესე კიდევ უფრო გათბება. მზად ხართ, მოკლედ ფურცლის ფერის შერჩევით დავიწყოთ, ხო? შეგიძლიათ თეთრი ნაძვის ხე გააკეთოთ, თითქოს დათოვლილია. შეგიძლიათ სხვა ფერი აიჩიოთ, მაგალითად მოდი მეაუჩინ ნარინჯის ფერს, ხო? ფორთოხლის ფერს, სტაფილოს ფერს, თოვლის კაცის ცხვირის ფერს. ხო, მოდი დავიწყოთ. ავიღოთ ერთი ფურცელი და წამოვაწვინოთ, აი ესე წამოვაწვინოთ. და გადავკეცოთ შუაზე, აი ესე ციგნის ფორმით, აი ესე გადავკეცოთ. აი ესე. კარგი, ხო? კიდევ ერთხელ წამოვაწვინოთ, ესე გადავკეცოთ ჰორიზონტალურად და კიდევ ერთხელ გადავკეცოთ. ნახეთ, აი ეს წვერები მივიტანოთ ერთმანეთთან ახლოს. აი ესე. აი ესე, კარგია. აჩვენეთ? ო, კარგად კეცოთ. კარგია, კარგია, ყოჩო, ყოჩო. ბავშვებო, კარგად მიდიხართ. დიდებო თქვენც აკეთებ? დიდებო თქვენც კარგად მიდიხართ. ნახეთ, აი ესე. ეხლა ვიღოთ მარკერი ამ ფანქარ, ესეთ პატარა გამოვიდა. გავიმეორო, ჩხარაწავედი. კარგი, ეხლავე, ეხლავე. თითქოს მესმის თქვენი ხმა, ნახეთ? თავიდან გავშლი ფურცელს, რომ შეგახედოთ. თქვენ თუ კიდეთ კონდეთ დაკეცილი, ან თქვენც გაიმეორეთ, რომ გაიხსენოთ და კარგად დაიმახსოვროთ. ფურცელს წამოვაწვენთ, ესე ჰორიზონტალურად დავაყენებთ. მერე გადავკეცავთ ერთ ხელ შუაში, ესე წვერებს რომ ერთმანეთთან კარგად მივიტანთ და კარგად ხელს გავსვით, ხო, რომ გავასწოროთ. მერე კიდევ წამოვაწვენთ და კიდევ ერთხელ გადავკეცავთ, აი ესე. მივიღებთ აი ესეთ პატარა ჯიბის წიგნის ფორმის ფურცელს, ხო? და ზედ დავიწყებ დახატო. შეგიძლიათ მაგიდაზე დადოთ, აი როგორც მეტავდები ხლა, და დავიწყოთ დახატო. მე კამერას ცოტას ჩამოვწევ, რომ შეგახედოთ, ნახეთ, არა? მაშინ ავწევი იქით, აი ესე შეგახედოთ. ნახეთ, როგორ დავხატოთ. მთელი ფურცელი ავითვისოთ და სამკუთხედების ხატვა დავიწყოთ, რომ ნაძვის ხეს დაემსგავსოს. თავში ზედა ნაწილში დავხატოთ უფრო პატარა სამკუთხედი. აი დაახლოებით ესეთი, ნახეთ, ჩანს, ხო? აი ესეთი სამკუთხედი, ცოტა დაიხარა, მაგრამ არ აღშავს. და ქვედა ნაწილი არ შევაერთოთ. აი ესე ცოტა ღიად დავუტოთ. აი ესეთი იყოს. აი მეორე სამკუთხედი ცოტა უფრო დიდი გავაკეთოთ, ნახეთ. აი ესე ცოტა დავაგრძელოთ. და კიდევ არ შევაერთოთ ქვედა ნაწილი, ქვედა ფეხები ღია დავუტოთ, აი ესე. და მესამე სამკუთხედი კიდევ უფრო დავაგრძელოთ. შეგიძლიათ ოთხიანიც გააკეთოთ, უფრო მაღალი და ტანწერზე და ნაძვის ხე გამოგივათ და ბოლო ხაზი შევაერთოთ, აი ესე. კარგია? სადაც არასწორად გამოგივათ, არაუშავს, მე ცოტა გამიქცა ისე, რომ უკუღმარო ხატავდი, მაგრამ არაუშავს, მაკრატლით გავასწორებთ. მოვრჩით დახატვას? ძალიან კარგი. მაშინ თუ ფლომასტერით ხატავთ, თავი დავახუროთ ვარდაშეს და დავიწყოთ გამოჭრა. აი ხაზებს მიყევით და გასწორეთ გამოჭერით. მოდი ნახოთ რა გამოქვია. აბა დაიწყეთ. ძალიან კარგი. კარგია. მე რო მორჩებით გაკეთებას გამომიგზავნეთ, ხო? მაინტერესებს როგორი გამოგივათ, სად უყურეთ, საიდან აგზავნით, მომიყევით თქვენ შესახებ რაღაცეები. კიდევ რა გაგიკეთებიათ, ჩემი ვიდეო გაკვეთილი რა გინახავთ. თუ პირველად უყურებთ, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, კიდევ რა გავაკეთოთ ერთად. გავაკეთოთ. აი ნახეთ, ნელ-ნელა გამოჭრა ფინალისკენ მიმყავს. აი ეს. ნახეთ, აი ესეთი გამოვიდა ჩემი დანწერწე და ნაზვის ხე.
Так, ари 4 цали назвисхи, ჩვენ ხო 4-ად გადავკეცეთ, ორჯერ გადავკეცეთ და 4 გვერდი გამოუვიდა ფურცელს. აი, ესეთი 4 ცალი. ხედავთ? ეხლა ამას სხვა რაღაცებსაც გავს, ხო? გვირგვინს. კაი, ამით მოდი ჩვენ ნაზვისხეს დავუბრუნდეთ. მელაკუდას ფერ ნაზვისხეს რა ვაკეთეთ? ისევ ერთად შევაერთოთ, აი ესე. ჩვენ ნაზვისხეები, აი ესე შევაერთოთ. Da დავიწყოთ მისი გადაკეცვა. ესე შუაზე გადავკეცოთ. ნახეთ, პროფილში რო იყოს. ეს ფეხები, ნაზვისხის ფეხები მივიტანოთ ერთმანეთთან, აი ესე. თუ ხელები იყოს, აი ხელები ეს იყოს. აი ესე. აი ესენიც მივიტანოთ ერთმანეთთან. აი დაახლოებით ესეთ ფორმას მივიხედეთ. პროფილში ნაზვისხი. გადაკეცეთ? ძალიან კარგი. მაშინ ახლა ესენი გავხსნათ. 4 ცალი ისევ და დავიწყოთ დაწებება. დრო არო მაგრატის შემდეგ საქმეში წებო ჩაერთოს. მოდი ცოტა დავაჩქაროთ თან, რომ ფევრი დრო არ დავხარჯოთ. კარგი, ნახეთ როგორ ვაწებებთ. პროფილში ერთი წებო წავუსვით, მიაწებეთ მეორე, მერე მესამე და მერე მეოთხე. და მეოთხესაც წებო უნდა წავუსვათ და პირველი ქაღალდის ნაკეცით უნდა შევაერთოთ. მოდი ერთად შევხედოთ როგორ გამოდის, ხო? აბა დავიწყოთ. მოდი ნახოთ წებო რას იზამს და როგორ დადგება ჩვენი ნაზვისხი. აბა ნახოთ. რამე დაიფინეთ მაგიდაზე, ხო? აი მე როგორც მაგდა ფენილი, ან რამე ფურცელი, რომ მაგიდა წებოთი არ დასვაროთ, ხო? ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ სუფთად ვიმუშაოთ და მოვიმზადოთ როგორც მუშაობის დასაწყებად, ასევე მუშაობის დასრულების დროსაც ვეცადოთ, რომ მაგიდა მერე მივასუფთავოთ და ჩვენი ნივთები მალე საპონელ ადგილზე დავდოთ. აი აქ უსვამთ წებოს და ამას ვაწებებთ. აი ესე. აი ესე. მერე როცა ნივთებმა იციან სად დევს და სად დავდეთ, თითქოს გვეძახიან აქვარ-აქვარო და მარტივად პოულობთ და თუ არ გვახსოვს სად დავდეთ და სად მე მივაგდებთ, მერე თითქოს გვემალებიან. აბა ნახოთ. აი ესე. 4-ვე დავაწება, ეხლა ახაც წავუსვამ წებოს ბოლო ფურცელს. აი ესე. ახაც წავუსვი და ნახეთ პირველ ფურცელს წინა მხარიდან აქეთ გადმოწევ ხელით და აქ შევაერთ. აი, აი ესე. აი ესე, შევაწებოთ. ხელი მაგიდაზე კარგად გაუსვათ, წებოსს თავი დავახუროთ. თავდახურული წებო. ქუდი აქვს წებოს, ქუდი დავახუროთ. და ახლა ნელ-ნელა გავხსნათ და ნახოთ რა გამოვა. აბა მოდი, მოდი. ფრთხილად გავხსნათ. თუ პირველ ჯერზე არ გამოგივათ, არ გამოგივიდათ, არა უშავს, კიდევ ცადეთ და მე უკეთესი გამოგივათ. თავიდან მეც ძალიან სასაცილო ნაზვისხი გამომივიდა, მაგრამ მე რა, რამდენჯერ მეცდით, უფრო მაგრები გამოგვივა. ერთი მხარე გავხსენით, ახლა მეორეც გავხსნათ და ჩვენი ნაზვისხიც მზად არის. რისფერიაო, თოვლის კაცის ცხვირის ფერი ნაზვისხეც მზად არის. აი ესეთი გამოვიდა, ნახეთ როგორ დგება ფეხზე. ხედავთ? ესეც შეგიძლიათ რამდენიმე გააკეთოთ. როგორც მე მაქვს აი აქ ბევრი ნაზვისხე სხვადასხვა ფერის, ნაზვის ტყე შეგიძლიათ გააკეთოთ. აი ეს აქეთ დავადოთ, არ წაიქცეთ ნაზვისხეებო, არ იჩხუბოთ. აი ესე და მერე თუ გინდათ სანტად, სანტ თოვლის კაცის ათამაშოთ. რაც მოგრჩებათ ფურცლები, არ და გავიწყოთ ის გახსნათ და ამ ფურცლებისგან კიდევ რამე გააკეთოთ. რას გავს ეს, ნახეთ, რაღაცებს გავს, ხო? აი, ცოტა კიდევ გავხსნათ, ვახ, ისე კიდევ რაღაცა გამოდის. ნუ წერსაც ემსგავსება თითქოს, აი ის რო გადაუკეცოთ და თვალები გამოვიდეს, ხო? რაღაცნაირი წერი გამოდის თითქოს, ხო? აბა ის კიდევ რა მოგრჩა? აი ეს ფთებს წააგავს. ფანქარზე შეგვიძლია ეს დავაწებოთ. პირიქით აი ესე დავაწებოთ და მერე გავაფრინოთ, ხო? რაღაცები შეგვიძლია გავერთოთ. არ გადავყაროთ მორჩენილი ფურცლებისგანაც შეიძლება რამე გავაკეთოთ. მოკლედ მე და ჩემი ნაძვისხეები გემშვიდობებით, შემდეგ შეხვედრამდე იმედია მოგეწონათ. დღეს როგორც ნახეთ, სამ განზომილებიანი ქაღალდის ნაძვისხე გავაკეთეთ, რომელიც ფეხზე მყარად დგას და უხარია, რომ საქართველოში ზოგგან თავს. აბა დროებით გემშვიდობებით, შემდეგ შეხვედრამდე. Matlova.